ხიდისყურში მკაცრი საკარანტინო რეჟიმი დღეს გაუქმდა. Მოსახლეობას გადაადგილება უკვე შეუფერხებლად შეუძლია. Ორი კვირის განმავლობაში სოფელში მცხოვრებო 21 ოჯახს თვით იზოლაციაში ყოფნის რეკომენდაცია ჰქონდა მიცემული. Ტარდებოდა თერმოსკრინინგიც. Სისტემატური შემოწმების შედეგად საეჭვო სიმპტომები არცერთ მცხოვრებს გამოვლენია. Epidemiologების მიერ ვითარების შეფასების შედეგად რეჟიმის მოხსნის გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭომ მიიღო. Მკაცრი საკარანტინო რეჟიმი ხიდისყურში 13 აპრილს დაწესდა, წინა დღეს კი საპოლიციო კონტროლი ამოქმედა. სოფელში აკრძალული იყო შესვლა და სოფლის ტერიტორიის დატოვება. Დღეიდან მოიხსნება მკაცრი კონტროლი სოფელ ხიდისყურზე, შესაბამისად სოფლის მოსახლეობა საშუალება ექნება გამოვიდეს სოფლიდან. ბუნებრივია, მათ უნდა დაიცვან ყველა ის წესები, რაც ქვეყნის დანარჩენ ტერიტორიაზე ვრცელდება და ის შეზღუდვები ბუნებრივია მათზეც გავრცელდება. უნდა გვახსოვდეს, რომ საფრთხე არსებობს და ამისთვის ყველამ უნდა დავიცვათ ის დადგენილი კრიტერიუმები და შეზღუდვები, რომელიც სახელმწიფოს მიერ არის შემუშავებული. მოდიოდნენ ყოველ ორ დღეში ექიმები გამოწმებდნენ, სიცხეს ვიზომობდნენ, ყველაფერი ნორმალურად იყო. ის ვინც წაიყვანეს აქედან თბილისში, ისინიც კარგად არიან ეხლაც, მე მგონი გამოწერავენ იმათაც. ეხლა თავისთავად ძნელია ჩაგდებელი რო ხარ, ეზოდანაც არ გამოდიოდ. ჩვენ თვითონაც ვფრთხილდებოდი ჩვენ თავს, ვინც ფურნესში მუშაობს, აცხობს, ის ამოქონდა, გვეხმარებოდა პასკა, რამე, ყველაფერი მოქონდათ. დიდი ოჯახი მაქვს, საყოლებელი ძალიან ბევრი და ვშიშობდი ამ იმაზე, რომ საჭმელი გამოგველია და გამგებელი ძალიან ყურადღება გამოიჩინა და გვეხმარა, მოგვიტანა კარებზე.